ტელეიმედი საქართველოში აკრედიტებულ საელჩოებს მიმართავს. საქმე ეხება ტელეკომპანია იმედისა და მისი ჟურნალისტების წინააღმდეგ ორი პარტიის მხარდამჭერებისა და სხვა ოპოზიციური ძალების აქტივისტების მხრიდან დაწყებულ თავდასხმასა და ბულინგის მასშტაბურ კამპანიას. ტელეიმედის საელჩოებისადმი გაგზავნილ წერილში აღნიშნავს, რომ თანასწორობა თანამედროვე დემოკრატიული სახელმწიფო საუცილებელი ელემენტია. დისკრიმინაციისა და დამამცირებელი მოპყრობის დაშვება და რეაგირების გარეშე დატოვება კი საზოგადოებას ამ მიზანს აშორებს. ტელეკომპანია იმედს გამოთქვამს, რომ საელჩოების წარმომადგენლებს ექნებათ მკაფიო და ნათელი გზავნილი, რომ ნებისმიერი პოლიტიკური ძალის, ამ შემთხვევაში ოპოზიციური პარტიებისა და მათი მხარდამჭერების მიერ მედიაზე შეტევას მოყვება შესაბამისი რეაგირება და ნათლად ჩვენება, რომ არანაირი თავდასხმა, სიტყვიერი, ბულინგი თუ ზეწოლა ყურადღების გარეშე არ დარჩება. ტელეიმედი საქართველოში აკრედიტებულ საელჩოებს მიმართავს. საქმე ეხება ტელეკომპანია იმედისა და მისი ჟურნალისტების წინააღმდეგ ორი პარტიის მხარდამჭერების და სხვა ოპოზიციური ძალების აქტივისტების მხრიდან დაწყებულ თავდასხმისა და ბულინგის მასშტაბურ კამპანიას. ტელეიმედი საელჩოებისადმი გაგზავნილ წერილში აღნიშნავს, რომ თანასწორობა თანამედროვე დემოკრატიული სახელმწიფო საუცილებელი ელემენტია. დისკრიმინაციისა და დამამცირებელი მოპყრობის დაშვება და რეაგირების გარეშე დატოვება კი საზოგადოებას ამ მიზანს აშორებს. ტელეკომპანია იმედს გამოთქვამს, რომ საელჩოების წარმომადგენლებს ექნებათ მკაფიო და ნათელი გზავნილი, რომ ნებისმიერი პოლიტიკური ძალის, ამ შემთხვევაში ოპოზიციური პარტიებისა და მათი მხარდამჭერების მიერ მედიაზე შეტევას მოყვება შესაბამისი რეაგირება და ნათლად ჩვენება, რომ არანაირი თავდასხმა, ვერბალური ბულინგი თუ ზეწოლა ყურადღების გარეშე არ დარჩება.